ცეცხლის შეწყვეტილი ამერიკის პრეზიდენტი ისრაელ-ირანს შორის 12-დღიან მასშტაბურ სამხედრო დაპირისპირებას დასრულებულად აცხადებს. შეთანხმების მიღწევას მთელი ღამის განმავლობაში ორივე მხრიდან მასშტაბური საავიაციო თავდასხმები უძღოდა, რასაც მსხვერპლი მოჰყვა. დონალდ ტრამპი მხარეებს მოუწოდებს არ დაარღვიონ ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმი, რომელიც საათების წინ ამოქმედდა. თუმცა შეთანხმების მიღწევის შემდეგ იყო რამდენიმე დარტყმა, რასაც ირანთან ერთად თეთრი სახლის ლიდერისგან კრიტიკა დღეს ისრაელმაც მიიღო. ოფიციალური თელ-ავივით 13 ივნისს დაწყებული ავიაიერიშების შედეგებით კმაყოფილია და რამდენიმე ბირთვული ობიექტის დაბომბვის ფონზე საკუთარ მიზნებს მიღწეულად აცხადებს. თავის მხრივ ვაშინგტონი ამერიკული დარტყმების შემდეგ ირანის ბირთვული პროგრამის აღდგენას გამორიცხავს. ახლა მთავარი კითხვა, რამდენად მოხერხდება ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმის შენარჩუნება და ზავის დადება, ასევე მშვიდობის ხანგრძლივად დამყარება. გაურკვეველია ბირთვულ საკითხზე ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ირანს შორის აპრილიდან დაწყებული მოლაპარაკების გაგრძელების პერსპექტივაც. მსოფლიო ლიდერების მოწოდება, რომ ბირთვული პროგრამის გარშემო ირანი მოლაპარაკებათა მაგიდასთან დაბრუნდეს. ბოლო მონაცემებით ხელიწარდლიდან სალომე თორაძის რეპორტაჟში. ირანმა და ისრაელმა ცეცხლის შეწყვეტაზე თანხმობა განაცხადეს და შეერთებული შტატების პრეზიდენტმაც არ დააყოვნა. ეს ამბავი მთელი მსოფლიოსთვის ეცნობებინა და აქვე თხოვნით მიმართა მხარეებს არ დაარღვიონ ის. თუმცა ტრამპის ეიფორია მალევე ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმის დარღვევის შესახებ ისრაელის ბრალდებებმა შეცვალა. ისრაელი ავრცელებდა ინფორმაციას, რომ ირანმა 2 ბალისტიკური რაკეტა გაუშვა, რასაც ისრაელი უპასუხოდ ვერ დატოვებდა და შედეგად თავდაცვის მინისტრმა განკარგულება გასცა. ირანის გულში მიეტანა იერიშები. ირანული მხარე სიჩუმის რეჟიმის ამოქმედების შემდეგ რაკეტების გაშვების ფაქტს უარყოფს და ამბობს, რომ ბოლო რაკეტები ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმის ამოქმედებამდე გაუშვეს და დილის 8 ნახევრის შემდეგ ისრაელის მიმართულებით აღარაფერი უსვრიათ. დიდი ძალისხმევის შედეგად მიღწეული შეთანხმების პირველივე წუთებში დარღვევის ალბათობით შეშფოთებულმა დონალდ ტრამპმა ისრაელს ჯერ სოციალური ქსელიდან მკაცრად მიმართა. არ ჩამოყაროს ბომბები, რადგან ეს შეთანხმების სერიოზული დარღვევა იქნებოდა. შემდეგ კი ნატოს სამიტზე გამგზავრების წინ განრისხება ვეღარ დაფარა. ირანი და ისრაელი იმდენი ხანია ისე სასტიკად ებრძვიან ერთმანეთს, რომ უკვე აღარც კი იციან რა ჯანდაბას აკეთებენ. თუმცა როგორც ჩანს, ტრამპსა და ბენიამინ ნეთანიაჰუს შორის შემდგარი მკაცრი სატელეფონო საუბრის შემდეგ ისრაელმა თეირანზე მასშტაბური თავდასხმა გადაიფიქრა და დონალდ ტრამპმაც სოციალურ ქსელში დაწერა, რომ ისრაელი არ აპირებს ირანზე თავდასხმას, ყველა თვითმფრინავი მობრუნდება და სახლისკენ გაფრინდება, არავინ დაშავდება, ცეცხლის შეწყვეტა ძალაშია. თუმცა ვიდრე დონალდ ტრამპი ცეცხლის შეწყვეტის შესახებ განაცხადებდა და მსოფლიო ლიდერებიც ამ პროგრესს ერთხმად მიესალმებოდნენ, მანამდე ირანმა კატარში მდებარე ამერიკული სამხედრო ბაზების მიმართულებით საპასუხო იერიში მიიტანა და თეთრი სახლის წინასწარი ინფორმირების ფონზე 14 რაკეტა გაუშვა. ყველა მათგანი განეიტრალდა და დონალდ ტრამპმაც შეთანხმების მიღწევის მოლოდინში ამ აქტის რეაგირების გარეშე დატოვება გადაწყვიტა. მეტიც ტრამპის თქმით, მას სურს, რომ ვითარება სწრაფად დამშვიდდეს. საბამისად დღის წესრიგში არ დამდგარა ირანში რეჟიმის ცვლილება. ირანის საპასუხო იერიშს ეხმაურება სულიერი ლიდერი აიათოლა ალი ხამენეიც. ირანმა ოფიციალურად უპასუხა ჩვენი მხრიდან მათი ბირთვული ობიექტების განადგურებას ძალიან სუსტი პასუხით, რასაც ველოდით. მინდა მადლობა გადავუხადო ირანს ადრეული გაფრთხილებისთვის, რამაც შესაძლებელი გახადა, რომ არავინ დაღუპულიყო და დაშავებულიყო. შესაძლოა ირანი ახლა გადავიდეს მშვიდობასა და ჰარმონიაზე რეგიონში და მე ენთუზიაზმით მოვუწოდებ ისრაელს იმავეს გაკეთებისკენ. ჩვენ არავის უფლება დაგვირღვევია. არასდროს დავუშვებთ ჩვენი უფლებები დაარღვიონ და არავის ძალადობას დავნებდებით. ეს არის ირანელი ერის ლოგიკა. მე ეს არ მინდა ყველაფერი რაც შეიძლება სწრაფად დამშვიდდეს. რეჟიმის შეცვლა ქაოსს მოითხოვს და იდეალურ შემთხვევაში ჩვენ არ გვინდა ამდენი ქაოსის ნახვა. ცეცხლის შეწყვეტამდე კი იყო 12 დღიანი ომი. ირანის ბირთვული და ბალისტიკური პროგრამების წინააღმდეგ დაწყებული ისრაელის სამხედრო კამპანია. ინტენსიური დაბომბვების შედეგად ისრაელმა შეძლო მიწის ზედა ბირთვული ობიექტებისთვის მნიშვნელოვანი ზიანის მიყენება. თუმცა საბოლოო აკორდი, რამაც ირანის ბირთვული პროგრამა წლებით უკან დახია, ამერიკული მხარის ჩართულობა გახდა, რომელმაც ბომბდამშენ B2-ის საშუალებით ფორდოს, ნათანზისა და ისპაჰანის ყველაზე კრიტიკული ბირთვული ობიექტები ბუნკერ-საწინააღმდეგო რაკეტებით დაბომბა და ამით მიწისქვეშა ბირთვული ინფრასტრუქტურაც წყობრიდან გამოიყვანა. თუმცა ისრაელი მხოლოდ ამას არ დასჯერდა და ასევე ლიკვიდირებულია ირანის ბირთვულ პროგრამაზე მომუშავე წამყვანი სპეციალისტებიც. შედეგად დღეს უკვე დონალდ ტრამპი დარწმუნებით აცხადებს, რომ ირანი ვეღარასდროს აღადგენს ბირთვულ ობიექტებს.
სამხედრო კამპანიის წარმოებისას ისრაელმა ასევე მნიშვნელოვანი ზიანი მიაყენა ირანის ბალისტიკურ არსენალსაც. განადგურებულია მიწისქვეშა სარაკეტო მარაგები, სამხედრო წარმოება, რაკეტგამშვები და ადრეული გაფრთხილების სისტემები, რადარები და მართვის პუნქტები. ლიკვიდირებულია როგორც ირანის შეიარაღებული ძალების, ასევე ისლამური რევოლუციის გუშაქთა კორპუსის მეთაურობა. განადგურებულია სამხედრო ავიაცია და საჰაერო ბაზების ინფრასტრუქტურა. ზიანი მიადგა და დაბომბილია ირანული პორტები და ნავთობსაწარმოები. საჰაერო თავდაცვითი სისტემების განადგურების შედეგად ფაქტობრივად დაუცველი დარჩა ირანის ცის დიდი ნაწილი. დღეს თეირანში უკვე აცხადებენ, რომ თუ ისრაელი არ დაარღვევს ირანიც დაიცავს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას. თეირანში ამ საღამოს ომში გამარჯვების საზეიმო ღონისძიებაც კი იმართება.